Gurjanis municipalitetis meria 2023 წელს infrastructurul proiectebze daxloebi 14 milion lars kharchavs. Ametabze ra samushaobi mimdinarobs da ra proiektebi igegmeba axal tslamde detalur informatsias Gurjanis meris infrastrukturis samsakhulis khemzghaneli Ramaz Kitiashvili mogvatsdis. Gamarjoba didi matloba ro monatselaot chvens gadatsemashi. Mogesalmebit, miwesalmebt chvens elemaqurebles. Madlobas kikhtit studiash moqvoistvis. Diakh rogorts aghnishnet 14 milion larze meti kharjeba, akedan 6 milion larze meti aris infrastrukturis saministros mie rekfondit gamoqopili tanxa, kholo danarchei 7 milion larze meti adgilobrivi byudzhetidan finansdeba. Ras chedis, rogorts ჭაბურღილ ახალ ჭაბურღილის მოწყობის სამუშაოები, ასევე გზებისა და შენობების რეაბილიტაცია. Gurjanis municipalitetis meris byudzhetis ert-erti prioriteti aris soret infrastrukturuli proyektebi da ai am etapze ra mashtaburi samushaobi tardeba khala Gurjanshi. Khala Gurjanshi mogexsenebat mimdinareobs musikaluri skolis reabilitatsiis samushaobi am etapze gaertianebuli tsqalmomaragebis mier mimdinareobs 33 kuchis reabilitatsia ris gamots შეჩერებულია, გადანაწილებულია თანხები სოფლებზე, წელს აღნიშნული თანხები დაიხარჯება გურჯაანის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებზე, ხოლო შემდეგი წლისთვის გათვალისწინებულია გურჯაანში ახალი გზების მოწყობა. Ერთ-ერთი გამოწვევა და პრობლემა არის სასმეცყალთან ერთად ჩიდა საუბნო გზები ხოლმე და რომელ სოფლებში იგეგმება მისი მოწესრიგება. Როგორც აღნიშნეთ, სამი ახალი ჭაბურღილის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს, ეს არის სოფელი ვაჩნაძიანი, კალაურ და ვაზისუბანი. Რა შეეხება წვრილ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს სხვადასხვა სოფლებში, დრენაჟები, სანიაღური არხები და ასე შემდეგ, უკვე დასრულებულია, ზოგიც მიმდინარეობს. Ai დასაწყისში აღნიშნე, რომ დაახლოებით 14 მილიონი ლარი იხარჯება ინფრასტრუქტურაზე და ითქვენ, რომ განუმარტოთ მაყურებელს, ეს თანხა ძირითადად რა პროექტებს ხმარდება. Კი, ზოგადად ახსენეთ, მაგრამ უფრო დეტალურად რომ გქონდეთ ინფორმაცია. Დიახ, ჭაბურღილებს უკვე შევეხეთ, ეს არის მუსიკალური სკოლის რეაბილიტაცია ქალაქ გურჯაანში და სოფელ კაჭრეთში, ასევე ახალგაზრდული ცენტრების რეაბილიტაცია სოფელ მუკუზანში, სოფელ ძირკოქში. Რა შეეხება გზებს, მიმდინარეობს სოფელ ვეჯინში ორი ახალი გზის მოწყობის სამუშაოები, სოფელ ბაკურცხეში, ქალაქ გურჯაანში ეგრეთ წოდებული ზიარელების ქუჩის რეაბილიტაცია, სოფელ გურჯაანში და ჭანდარში ციცისკარანთ, უბანი და ასევე სავარგულებისკენ მიმავალი გზის რეაბილიტაცია. ზოგიერთი პროექტი დასრულებულია, მაგალითად სოფელ ჩუმლაყში სრულდება არევაძეების უბანი და ქუმსიაშვილების უბანი უკვე დასრულებული და ჩაბარებულია. Თამამ მიმდინარეა ასევე ქალაქ გურჯაანის ეზოების, საერთო საცხოვრებლის ეზოების მოასფალტების სამუშაოები, ასევე სოფელ კაჭრეთში საბავშვო ბაღთან დამაკავშირებელი გზა და კაჭრეთის კორპუსების ეზოების რეაბილიტაციის სამუშაოები საწყის ეტაპზეა. Ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ასევე სპორტული მოედნების მოწყობა, როგორც მე მოგვს ინფორმაცია. Კი ბატონო, ჩვენთვის პრიორიტეტად რჩება სპორტული მოედნებისა და სპორტული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და ახლის მოწყობა. ასევე საბავშვო გასართობი ცენტრები, ატრაქციონები. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, რომ ტენდერი გამოცხადებულია 2 მილიონ 700 ლარამდე ახალი მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის მშენებლობისთვის 9 აპრილის ქუჩაზე. ასევე მიმდინარეობს ჭავჭავაძის 67-ში სკვერის მოწყობის სამუშაოები, რეაბილიტაცია უკეთდება სანაპიროს ქუჩას, სოფელ კაჭრეთში და ჩალაუბანში არსებულ მინი სპორტულ მოედნებს, ასევე ჯიმიცსა და სოფელ კაჭრეთში დაგეგმილია ახალი სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები. Ai stai da maha sport complexe mi da kit, hot ce nu cu aux erti sport complexe, sa da tari sa sura u auzit gantau se buli, da i dat o gahta sa ce roroc, i de verti aseti centri contes Gurjans. Მოთხოვნა დიდია, მზარდია ახალგაზრდა თაობის მიერ. მოგეხსენებათ, რომ არის უკვე არსებული სპორტკომპლექსი, თუმცა არ არის სათანადო თახჭურული და არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს არსებული სპორტკომპლექსი და სწორედ ამიტომ ეწყობა ახალი სპორტკომპლექსი, რომელშიც იქნება როგორც ჭიდაობის, ასევე კრივის და სხვადასხვა სპორტისთვის მორგებული და მოქნილი ინფრასტრუქტურა. ასევე მიდაკითხოთ სოფლის ხარდაჭერის პროგრამაზე, როგორც ვთქვით, გაზაფხულზე დაიწყო სამუშაოები, ასევე შეხვედრები გაიმართა და ახლა რა ეტაპზე არის?
სოფლის პროგრამისთვის გამოყოფილია 520.000 ლარი და საშუალო თითო სოფელზე 20.000 ლარია მოგეხსენებათ. Ეს ჯამში 24 სოფელში შეადგენს 36 ინფრასტრუქტურულ პროექტს. მათი უმრავლესობა დასრულებულია, ნაწილი მიმდინარეა და უახლოეს მომავალში დასრულდება. Da, da, abot cu noi că dați cât momentul este bugetul este proiectul este mușcăba, da, încă nu batura prioritatea este să cîțebi rătăs orița să stăm celsico. Rătcma unda, kide vertical gama ordem număr pirul prioritatea încă va sportul infrastructură tăcțiuro a Gurjans municipalității este stă kide o damate varsebul complexebze cels robotul cuit tramet sopelși o să sami sportul infrastructurul proiecti moetsko trenajori gasartobis sirtse mini square egret tsodebul da mini saphekhburto moedani numer pirveli prioriteta trcheba aghnichnuli samushaoebi shemdeg gza tsqali das shemdeg shenobebis reabilitatsia rasats qovelzliu rejimshi akhortsilos Gurjans municipalitetis meria madloba ro miga chvens gadatsemashi monatselaoba madloba tkuen da tkuens maqurobats